მოგესალმებით ეთერშია დღის ამბების სპეციალური გამოშვება სტუდიაში თქვენთვის ეკაშ ამბერიძე მუშაობს. ქუთაისის ინფექციურ კლინიკაში 102 წლის მოხუცი გამოჯანმრთელდა ისავადმყოფოში ორი კვირის წინ შეიყვანეს. დღეს მდგომარეობით ინფექციურში 78 COVID ინფიცირებული მკურნალობს, აქედან 14 პაციენტის მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა, ხოლო ორის კრიტიკულად მძიმე. კლინიკიდან დღეს 6 პაციენტი გაეწერა. კლინიკაში ამ ეტაპზე ყავს 78 COVID ინფიცირებული პაციენტი, მათგან ორი არის კრიტიკულად მძიმე, 14 მძიმე, თუმცა სტაბილური. ყავს ასევე ბავშვები 25 დღის ერთი თვის, ორი თვის ბავშვები, რომლებიც იქნება საშუალო სიმძიმის პაციენტებად და მიმდინარეობს ძირითადად სიმპტომური მკურნალობა. ასევე კლინიკაში ყავს 102 წლის ქალბატონი, რომლის მდგომარეობაც არის სტაბილური. დღეს გავწერეთ გეგმავთ 6 პაციენტის გაწერა, შესაბამისად კლინიკას გაუჩნდება რესურსი, რომ მიიღოს ახალი პაციენტები. გუშინ კლინიკა დატოვა 8 პაციენტმა და მივიღეთ 14 ახალი პაციენტი. ბათუმში კორონავირუსით 32 წლის ქალი გარდაიცვალა. გარდაცვალების სავარაუდო მიზეზად დაგვიანებული მიმართვიანობა სახელდება. ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფოს კლინიკური დირექტორის გია კიკაბიძის ინფორმაციით, მას თანმხლები დაავადებები არ ჰქონია. პაციენტის მდგომარეობა კლინიკაში შეყვანის დროს უკიდურესად დამძიმდა, მას ფილტვის 80% დაზიანებული ჰქონდა. 80% ფილტვის დაზიანება ერთ და ორ დღეში არ ხდება. სამწუხაროდ, ალბათ მაინც დაგვიანებით იყო მოსული კლინიკაში და დაგვიანების მიზეზს ვერ გეტყვით. ეხლა მე კლინიკაში ჩვენთან როგორც კი მოიყვანეს, მოხდა რეანიმაციულ განყოფილებაში. COVID-ის გამო ჰქონდა პნევმონია ორხვევის, განვითარდა სუნთქვის სწავე უკმარისობა, შემოსვლის დროს სატურაცია იყო ძალიან დაბალი, თანხლები დაავადებები არაფერი არ ჰქონდა. ახალგაზრდა ქალი იყო 32 წლის. COVID დადასტურებული პაციენტი გარდაიცვალა თერჯოლაშიც. 60 წლამდე ქალი საავადმყოფოში 5 ნოემბერს ხონიდან შეიყვანეს. პაციენტი ხონის ფსიქიატრიულში მკურნალობდა. ამ დროისათვის თერჯოლის კლინიკაში COVID დადასტურებული 102 ადამიანი გადის მკურნალობას, მათ შორის არასრულწლოვნები არ არიან. პაციენტთა შორის 16 რეანიმაციაში, ხოლო 9 აპარატზეა შეერთებული. ამ დროისათვის საავადმყოფოში თავისუფალი ადგილი არ არის. გადმოყვანილი ხონიდან ამდე იყო ფსიქიატრიულ სამყოფოში ხონის დიდი ხნის განმავლობაში. გადმოყვანილი იქნა მწვავე მოცემი, დაკავალობის გამო ოპერაცია, შემდეგ რეანიმაციაში COVID დადასტურებული და გუშინ გარდაიცვალა ქალბატონი თბილისის მაცხოვრებელი. დამში რამდენი საწოფონდი გაქვთ გამოყოფილი? მხოლოდ მძიმე პაციენტები კლინიკაში, ასეთია მთავრობის ახალი სტრატეგია COVID-19-ის მართვაში. რას ფიქრობენ მედიკოსები და პაციენტები მავნე ვირუსის ბინაზე მართვასთან დაკავშირებით? დღის ამბები დაინტერესდა თემით. გაუარესებული ეპიდვითარებიდან გამომდინარე და გაზრდილი შემთხვევების გამო COVID პაციენტებს და სხვა ცხელებით მიმდინარე დაავადებების მქონე პაციენტებს ონლაინ კლინიკების ოჯახის ექიმები ბინაზე მართავენ. ჩვენი რესპონდენტი, ოპერატორი მირზა კუჭუხიძე, ერთ-ერთია იმ პაციენტებთაგან, რომელმაც COVID-19 ბინაზე მკურნალობის შედეგად დაამარცხა. ამბობს, რომ დაავადების მიმდინარეობის პერიოდში მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის კონტროლს ოჯახის ექიმი ახორციელებდა. იმის გათვალისწინებით, რომ არ ვიყავი მძიმე პაციენტი, არ მქონდა არანაირი სიმპტომი, გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, მე თვითონ მივიღე, ასევე ექიმაც მირჩია, რომ თუკი ანუ არ წარმოვადგენდი მძიმე პაციენტს და მისი რჩევისას და ჩემი გადაწყვეტილებისას დავრჩი სახლში და ამით მე ვფიქრობ, რომ გავანთავისუფლე ერთი ადგილი იმისათვის, რომ თუნდაც იმძიმე პაციენტისთვის, ვისაც აუცილებლად ჭირდებოდა იმ დროისათვის ჰოსპიტალიზაცია. ასევე ჩემი გამოცდილებიდან მინდა ვთქვა, რომ ვირუსის მართვა შეიძლება ბინაზეც,
ქუთაისის პირველი პოლიკლინიკის ოჯახის ექიმები ამ დროისთვის 1008 COVID პაციენტს ბინაზე მართავენ. მათ 12 მედიკოსი 24 საათის განმავლობაში ემსახურება. ოჯახის ექიმი ქეთევან ჯუღელი ჩვენთან საუბრისას COVID-ის ბინაზე მართვის ეფექტიანობას უსვამს ხაზს. მისივე თქმით, იმისთვის რომ ფატალური შედეგი არ დადგეს, საჭიროა დროულად შეფასდეს ის რისკები, რაც კონკრეტული პაციენტის თამდები დაავადებისგან იქნება გამოწვეული. საბედნიეროდ COVID-ის 80%-ამდე შემთხვევები მსუბუქად მიმდინარეობს, რომელთაც საერთოდ არ სჭირდება ჰოსპიტალიზაცია და აი ეს მთელი მწვავე პერიოდის გავლის შემდგომ პაციენტები გამოჯამთელდებიან და უბრუნდებიან თავიანთ ნორმალურ საქმიანობას და ყოფაცხოვრებას. COVID-ის ბინაზე მართვა, როგორც გითხარით, საერთაშორისო გამოცდილებით და მთელ მსოფლიოში მიღებული მეთოდი გახლავთ, მხოლოდ აქ დროულად უნდა შეფასდეს, ასე რომ ვთქვათ, საჭიროება ჰოსპიტალიზაციის და უნდა შეფასდეს დასაწყისშივე ის რისკები, ის თანხლები, დაავადებები, რაც კონკრეტულად მოცემულ პაციენტს აქვს და თუ პაციენტს აქვს თანხლები, ქრონიკული პათოლოგიები, რომელიც რისკს ზრდის, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში საჭიროა დროული ჰოსპიტალიზაცია. მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ აღნიშნა, რომ ქართული ჯანდაცვის სისტემის რესურსი ამოუწურავი არ არის. ამიტომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რათა ჯანდაცვის სისტემის მომსახურება იმ ადამიანებს მოხმარდეს, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. ჩვენ ყველა ერთად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჯანდაცვის სისტემის მომსახურება და სერვისები პირველ რიგში მოხმარდეს იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს ყველაზე უფრო ჭირდება, ჩვენს ხანდაზმულებს, ჩვენს ქრონიკულ დაავადებულებს, იმისთვის, რომ ჯანდაცვის სისტემა უფრო ეფექტური ოპერირება შესძლოს. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ კლინიკური მართვის ახალი პრინციპების შესაბამისად ბინაზე მართვა, COVID სასტუმროებში მართვა, საავადმყოფოებში მართვა, ეს ერთადერთი გამოსავალია, რომლითაც ჩვენ მოქალაქეები, მათ შორის ყველა ერთად უნდა დავეხმაროთ ჯანდაცვის სისტემას. ამჟამად ქუთაისში COVID-ის ბინაზე მართვას 5 ონლაინ კლინიკა ახორციელებს, ასევე იმერეთის ცალკეულ რაიონებში, ზესტაფონში, თერჯოლაში, ვაში და სამტრედიაში ონლაინ კლინიკები მუშაობენ. გადამზადდნენ რაიონული პოლიკლინიკის და სოფლის ოჯახის ექიმები. გადაცემას სტუმართან ერთად ვაგრძელებთ. სპეციალური გამოშვების ეთერში გვიერთდება მსახიობი ჯანეთ ქობულაძე. მოგესალმებით ჯანეთ, თუ გესმით ჩვენი ხმა. მოგესალმებით, დიახ, მესმის თქვენი ხმა. ჯანეთ, პირველ რიგში მადლობას გიხდით იმისთვის, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გილოცავთ გამოჯამრთელება. შენ უკვე დაამარცხე COVID-19, თუმცა გამოჯამრთელებამდე იყო რთული დღეები. ხომასია, მოგვიყევი, რა სიმპტომებით ჰქონდა ვირუსი? დიახ, მადლობა თქვენ მოწვევისათვის და მადლობა კეთილის სორველებისათვის. მართლაც რთული დღეები გამოვიარე ამ ხნის განმავლობაში. სამწუხაროდ ცოტა რთული ფორმებით განმევითარდა ვირუსი, რომლის მიმართაც გულწრფელად გითხრათ, სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი. სიმპტომებს, რაც შეეხება, ძალიან რთულად, უცნაურად, უფრო სწორად, ძალიან უცნაურად დაიწყო ჩემში ვირუსმა ეგრეთ წოდებული შემოსვლა ხასიათის უცნაური ცვლილებით, რაც შემდეგ განვითარდა თავის ძლიერი ტკივილით, სხეულის კუნთების ძლიერი ტკივილით, მშრალი წამოხველებით და აგრეთვე მაღალი ტემპერატურით. ჯანეთ, ცოტა ხნის წინ ჩვენ ვნახეთ ჩვენი ჟურნალისტის მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომელიც ეხებოდა COVID-19-ით ინფიცირებულთა ბინაზე მართვას. ამ მიმართულებით რა შეგიძლია გვითხრა, როგორც ვიცით, შენ რაღაც ეტაპი ვირუსის ინფიცირების პერიოდში გაიარე ბინაზე, რამდენად იყო ინტერაქციული და ჩართული შენი ურთიერთობა ოჯახის ექიმთან? როდესაც სიმპტომები გამომივლინდა, მაშინვე ვიზრუნე იმაზე, გამეგო, მჭირდა თუ არა COVID-19 და მობილიზება გამეწია ჩემი იზოლაციისათვის. გამომდინარე ქედან, რომ ამ ეტაპზე ოჯახში ვიყავით მრავალი ადამიანი და მათ შორის ბავშვები, გამომდინარე ქედან პირველი ორი დღე გავატარე მხოლოდ სახლში და ამ დროს დამიკავშირდა ორი სხვადასხვა ოჯახის ექიმი, რომლებმაც ჩემი სიმპტომების გაგებიდან გამომდინარე გადაწყვიტეს, რომ ვიყავი მსუბუქი პაციენტი, მხოლოდ და მხოლოდ იზოლაციის გამო გადავინაცვლე COVID სასტუმროში, სადაც უკვე დამიმძიმდა ვირუსი ძალიან და შემდეგ ოჯახის ექიმებთან აღარ მქონია კონტაქტი. მე არ დამირეკავს, თავადაც არ დაურეკავს. მოვხვდი კლინიკაში და შემდეგ ისევ COVID სასტუმროში დავბრუნდი.
მაი როგორც გითხარი, იყო რაღაც ეტაპი, როდესაც შენ ვირუსთან ბრძოლის განმავლობაში ქონდა რთული პერიოდი ხომ ასეა, შენ მდგომარეობა დამძიმდა მეტნაკლებად. ამას ამბობენ კიდევაც, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ნერვულ სისტემაზე საკმაოდ უარყოფითად მოქმედებს ყველაფერს, რომ თავი დავანებოთ, ეს უხილავი მტერი. შენ უკვე როგორც კოვიდ დამარცხებული, რა სიტყვი ჩვენს მაყურებელს, როგორ უნდა გაუმკლავდნენ ისინი, რა არის მთავარი მიზანი და მთავარი საშუალება ამ ვირუსთან ბრძოლაში? უპირველეს ყოვლისა, ყველას მინდა ვთხოვო, ვინც ამ გამოწვევის წინაშე დგას, რომ მართონ ემოცია. ძალიან მარტივი სათქმელი და სარჩევია მართონ ემოცია, მაგრამ მაინც ყველაფერი ჩვენი გონებიდან და ტვინიდან იმართება ჩემი აზრით და ამიტომ გთხოვთ ყველას, მართეთ ემოცია, მაქსიმალურად ეცადეთ არ აყვეთ ემოციებს და ნერვებს, რაც შეიძლება ამ დღეების განმავლობაში ეცადეთ თავის დასხვის მიზნით, თუნდაც მსუბუქი დამამშვიდებლებით მიიღოთ მსუბუქი დამამშვიდებელი პრეპარატები, რის ფონზეც თქვენი ემოციები უფრო კონტროლირებადი იქნება. სხვა შემთხვევაში აუცილებელია, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ფილტვს აზიანებს ძალიან სწრაფად და ამასთანავე ყველა იმ ორგანოს ერჩის, რომელიც შეიძლება ქრონიკულად ჰქონდეთ დაავადებული და არც კი იცოდეთ, მაინც აუცილებელია დროული ყურადღება და იმ სიმშვიდით, რომ ბინაზე გამოუჯანმრთელდები და ყველაფერი კარგად იქნება, ნუ დაიყრდნობით ამ ყოველივეს, მაინც მაქსიმალური ყურადღება მიაქციეთ ვირუსის მიმდინარეობას თქვენს ორგანიზმში. ჯანეთ, ჩვენ შეზღუდული საეთერო დროის გამო მინდა ბოლო კითხვა დაგისვა და კითხვა ასეთი რამ, თავად რამდენად იცავთ იმ აუცილებელ რეკომენდაციებს, რომელზეც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციები და ასევე ჩვენი ჯანდაცვის სისტემის წარმომადგენლებიც მუდამ მოგვიწოდებენ ხოლმე და რა სიტყვი მოქალაქეებს, რამდენად აუცილებელია დავიცვათ ის აუცილებლობა და წესები, რომელიც COVID-19-ამ ბრძოლაში გამოგვატყდება? მე ვაღიარებ ჩემს დანაშაულს იმისადმი, საზოგადოებრივი პასუხისმგებლობისადმი, ნაკლებად ვიცავდი ყველა რეგულატორს, ანუ ყველას რა, ნაკლებად ვიკეთებდი პირბადეს, ხელთათმანებს, ნაკლებად ვერიდებოდი საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში გამოჩენას და არ ვერიდებოდი, რომ გითხრათ, გულწრფელად, თუმცა შედეგმა არ დააყონა და ყველაფერი მაზღოინა ვირუსმა, ამიტომ ყველას მინდა ვთხოვოთ, დაიცავით რეკომენდაციები, სიფრთხილეს თავი არ სტკივა და იქნებ გადაურჩეთ ამ ვერაკ დაავადებას, იმიტომ რომ ძალიან რთულია მერწმუნეთ ამ ყოველივეს გავლა და ამიტომ ყველა შემთხვევაში დაიცავით ყველა რეგულაცია, ჩემი მოწოდება და ჩემი თხოვნა იქნება ეს როგორც ერთ-ერთი მოქალაქის და თქვენი მეგობრის. ძალიან დიდი მადლობა, მეც აუცილებლად შეუერთდები თქვენს მოწოდებას და თქვენს თხოვნას, დაგემშვიდობები. ჩვენ მაყურებელს კი ვეტყვი, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო მსახიობი ჯანეთ ქობულაძე, განვაგრძობთ გამოშვებას. ქუთაისის საეკლესიო საავადმყოფო ქსენონი 19 სექტემბრის შემდეგ COVID პაციენტებს ემსახურება. დღეისთვის საავადმყოფოში მკურნალობის კურს 60 COVID დადასტურებული პაციენტი გადის, მათ შორის არიან როგორც მცირეწლოვნები, ასევე ასაკოვნები. საეკლესიო საავადმყოფო უახლოეს ხანებში COVID პაციენტებს ინტენსიურ და რეანიმაციულ მომსახურებას გაუწევს. 58 60 COVID დადასტურებული პაციენტის მიღება შეგვიძლია, ყველანაირი პროფილის ადამიანების მიღება შეგვიძლია, მათ შორის მცირეწლოვანი ბავშვების, ასევე მოხუცი ადამიანების, ასაკოვანი ადამიანების, საშუალო და მძიმე პაციენტების მართვა ჩვენთან არის შესაძლებელი სრულად თავისუფლად ჩვენი ძალიან მაღალ პროფესიონალი ექიმების დახმარებით. ახალშობილი პაციენტი, რომელიც ყავდა, ეს იყო 4 დღის ახალშობილი, რომელიც მოვიდა ჩვენთან და სრულად გამოჯანმრთელებული გაეწერა, უკვე ის იყო 14 დღის, როდესაც გაეწერა. ყველაზე ასაკოვანი პაციენტი ყავდა, 96 წლის ბებო, რომელმაც მიუხედავად მისი ქრონიკული დაავადებებისა ჯანმრთელმა დატოვა კლინიკა. ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოვლენილია ინფიცირების 3473 ახალი დადასტურებული შემთხვევა თბილისში. 1493, აჭარაში 448, იმერეთში 513, ქვემო ქართლში 190, შიდა ქართლში 175, გურიაში 55, სამეგრელო ზემო სვანეთში
287, კახეთში 98, მცხეთამთიანეთში 119, სამცხე ჯავახეთში 72, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში კი ინფიცირების 23 ახალი შემთხვევა გვაქვს. Ძიმე პაციენტია, მათ შორის თბილისში 309, აჭარაში 101, იმერეთში კი 163. სამწუხაროდ ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში 37 ადამიანი გარდაიცვალა ხელოვნური სუნთქვის აპარატზე, არის 357 პირი, მათ შორის იმერეთში 33. გაერთიანებული ოპოზიცია ხვალ თბილისში მორიგ აქციას აანონსებს. გუშინი ოპოზიციამ და ხელისუფლებამ დიალოგი დაიწყო და პროცესების მოლაპარაკების მაგიდასთან გადატანაზე ისაუბრა. ხვალგასამართ აქციას ქუთაისში ოპოზიცია ეხმაურება. მიიჩნევენ, რომ ქვეყნის ოპოზიცია ასეთი გაერთიანებული ჯერ არასდროს ყოფილა და ამბობენ, რომ აქციები მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე არ შეწყდება. ასეთი ერთიანი არასდროს ყოფილა ოპოზიცია, ასეთი ჭრელი და ასეთი ერთიანი. ეს ყველაფერი დაინახა ჩვენმა საერთაშორისო მეგობრებმა და მოგეხსენებათ, გუშინ დაიწყო მოლაპარაკებები ამერიკის ელჩთან, რის დიდი იმედიც გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ იმ ფასილიტატორებით შეიძლება მხოლოდ ზემოქმედება დღევანდელ ხელისუფლებაზე. ეს არ არის ხელისუფალი, ეს არის უზურპატორი ჩვეულებრივ, რომელმაც რამდენჯერმე მოგვატყუა ჩვენ, მაგრამ აქციები არ შეწყდება, არანაირად არ შეიძლება აქციები შეწყვეტა, იმიტომ რომ მხოლოდ ამის ეშინია მას და ეს არის ბერკეტი, რომელიც მან გახსოვთ ერთი წლის წინ, რომ პროპორციული დაგვითმო, იმიტომ რომ აქციები იყო და შემდეგ თქვა, რომ იმიტომ დავთმე, რომ აქციები იყო და შეცვალა და 120-ზე გააკეთა და აი ასეთი ხელისუფალი გვყავს ჩვენ. ეს აქციები გაგრძელდება, პროტესტი გაგრძელდება და აქ საქმე არის ძალიან მარტივად. ქართველი ერთ და ქართული საზოგადოება შეეგუება იმას, რომ ივანიშვილს უნდა რომ თურქმენეთად აქციო საქართველო, თუ იქნება საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად ქართული საზოგადოება მიაღწევს, რომ ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ ნორმალური არჩევნები ჩატარდეს, არავის არ მოაპარიოს ეს არჩევნები. ეს არის ძალიან პრინციპული. გაგრძელდება, რა თქმა უნდა, აქციები, გაგრძელდება მშვიდობიანი პროტესტი მანამ, სანამ არ იქნება საბოლოო მოთხოვნები მიღწეული. ეს არის ვადამდელია ადრე კიდე ახალი არჩევნები ახალი ადმინისტრაციებით. ბრძოლას ყოველთვის აქ აზრი და ეს ბრძოლა განწერულია გამარჯვებისთვის, იმიტომ რომ შეუძლებელია და საქართველოს ისტორიაში არც ერთ ხელისუფლებას საკუთარ ხალხზე ჯერ არ გაუმარჯვე. არის თუ არა გელათის მონასტერი საფრთხის ქვეშ და რატომ დადგა დღის წეს რიგში? მე-12 საუკუნის ძეგლის დროებითი გადახურვა, რა არ მოსწონს ევროპა ჩვენი სახლიას დაფუძნებას, რომელიც ერთ-ერთია პირველი, რომელმაც გააჟღერა მედიაში მონასტერში არსებული პრობლემები და რა პასუხი აქვთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში? ნახეთ ჩვენ სიუჟეტი. გელათის მონასტრის კონსერვაციის გეგმით გათვალისწინებული სარესტავრაციო სამუშაოები 2014-2019 წლებში საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს კოორდინაციითა და ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის ორგანიზებით განხორციელდა. მიმდინარე წლის მარტში გამოვლენილი ხარვეზების გამო კი დადგა საკითხი გელათის მონასტრის დროებით გადახურვაზე. ევროპა ჩვენი სახლიას დამფუძნებელი თორნიკე ბარათაშვილი ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ დროებით გადახურვაზე საუბარი საერთოდ არ უნდა მიმდინარეობდეს, რადგან დახარჯულია დიდი დრო და ფინანსური რესურსი და უკვე გელათის მონასტერს გადახურვის პრობლემა აღარ უნდა ჰქონდეს. გადახურვა მოყვა იმ 7 წლიან არაპროფესიონალურ მიდგომებს, არაკვალიფიციურ დამოკიდებულებებს გელათის მიმართ საერთოდ არ უნდა იყოს დღეს საუბარი დროებით გადახურვაზე. დღეს უნდა იყოს უკვე ჩაბარებული პროექტის სრული რეაბილიტაციის სახით დახარჯული 1 მილიონი, დიდი ფინანსური რესურსი, დიდი დრო და დაზიანებული გელათის ინტერიერი, რომელიც არის ფასდაუდებელი ზიანი. ამას ხო ვერავინ ვერ აღწერს, თუ რაოდენობის ზიანთან გვაქვს ჩვენ საქმე მატერიალური კუთხით. და რაც შეეხება ამ დროებით სამუშაოებს, არავინ იცის ჯერჯერობით გარანტირებულად, თუ რა მოყვება საბოლოო ჯამში. ამას, როდესაც დასრულდება დროებითი გადახურვის ღონისძიებები, როდის მიუბრუნდება შესაბამისი ორგანოები უკვე რეაბილიტაციის პროცესის გაგრძელებას, ასე ვთქვათ, ჩავარდნილს, უკვე აღიარებულს. ჩვენი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ არის ცალსახარო, უნდა გამოიცვალოს ეს რგოლები, რომლებმაც ამ მდგომარეობამდე მიიყვანა გელათის ამონასტრო კომპლექსი. შემსრულებელი კომპანია არ იცვლება, მწარმოებელი არ იცვლება.
სამხედრო ფუნქციების მატარებელი ირგოლები არ იცლებიან, მაშინ ჩვენ რა გარანტია გვაქვს საზოგადოებას იმისათვის, რომ ვიყოთ ასე ვთქვათ თავდაჯერებული გელათის მომავალთან დაკავშირებით, რომ უკეთესად განვითარდება პროცესები გელათში თვეების შემდეგ, ან წლების შემდეგ, თუ კი იგივე რგოლები იქნებიან მის უკვე მეორე ეტაპის რეაბილიტაციის სამუშაოებში ჩართული. დიდების ასოციაციის თავმჯდომარე ლაშა ბერეკაშვილი საუბრობს, რომ გელათის მონასტრის მოჭიხული კერამიკით გადახურვა იყოს საეტაპო, რომლის მიხედვითაც დაიწყებოდა სხვა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების გადახურვა. გიდების ასოციაციის თავმჯდომარის თქმით, შესაძლოა გელათის მონასტერში ტურისტების აყვანაზე დაფიქრდნენ. გელათის ეს გადახურვა იყოს საეტაპო კულტურული მემკვიდრეობის, ასე ვთქვათ, ისტორიაში საქართველოში, რომელიც დაიწყებდა აღდგენას იმ ძველი მეთოდის, რომელიც ადრე ჩვენი ტაძრები იხურებოდა. მაგალითს გავიხსენებ დიდებულ ტაძრებს, ტაოკლარჯეთში ხო, იშხანი, ოშკი, ხახული, აი ასეთი მსგავსი მოჭიკული კერამიკით არის გადახურული და დღემდე არის შემორჩენილი. ანუ 21 საუკუნეში ვერ შევძელით ამ ულამაზეს ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის მონასტრის გელათის, ასე რომ ვთქვათ, შენარჩუნებაც და მისი რეაბილიტაციაც ღირსეულად. ტურისტებისთვის ალბათ ძნელი ასახსნელი იქნება ზოგადად და გამიჭირდება ამის თქმა, მაგრამ შეიძლება მოვერიდოთ კიდეც გელათში აყვანას, იმიტომ რომ ჩვენ თვითონაც გვცხვენი, ანუ რაც იქნება სირცხვილია. გელათის მონასტრის დროებით გადახურვის საკითხზე ჩვენი გადამღები ჯგუფი საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს ბექა ბარამიძეს დაუკავშირდა. ბარამიძის განმარტებით, მიმდინარე წელს გელათის გადახურვის ერთ ნაწილზე ხარვეზების გამოვლენისთანავე სააგენტომ პრობლემების იდენტიფიცირებისა და მათი გამოსწორების გზების დადგენის მიზნით არაერთი ქმედება განახორციელა. გადახურვა დადგა საჭიროება მას შემდეგ, რაც უკვე თებერვალში ჩვენ გამოვავლინეთ საშემსრულებლო ხარჯები დელაქტის გადახურვებზე. შემსრულებელს დაევალა მან უდრუნველყოს მოჭიქული კრამიკის ახალი პარტია, ის ზუსტად ისეთივე ანალოგიური, რომელიც არის მოწყობილი დელაქტის ტაძრის მთავარი ტაძრის გუმბათსა და მკლავებზე. იქიდან გამომდინარე, რომ ზამთრის სეზონზე დელაქტი და მისი ინტერიერში კედლის მხატვრობა არ ყოფილიყო გარკვეული რისკის ქვეშ დამდგარი, ჩვენ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ მოგოცხოვა პროექტის მიხედვით შემსრულებლისთვის, რომ მოწყობილიყო გელათის ქვედა რეგისტრზე და ამავდროულად გუმბათის ყელის ქვედა ნიშნულზე დროებითი გადახურვის კონსტრუქციები. შეგახსენებთ, რომ გელათის მონასტრის სარესტავრაციო სამუშაოები 2014 წელს დაიწყო და დღემდე მიმდინარეობს. ქუთაისში ახალი მუნიციპალური ტრანსპორტის ავტოპარკის მოწყობა მიმდინარეობს. თანამედროვე სტანდარტების შესაბამის ავტოპარკში, რომელიც სულხან საბას გამზირზე შენდება, ერთდროულად 60 ავტობუსი განთავსდება. სამუშაოები ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებელმა დავით ერმეიშვილმა, მერის კეთილმოწყობისა და ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსთან ბექა ყურაშვილთან ერთად დაათვალიერა. ამ ეტაპზე ტერიტორიაზე ბეტონის დასხმა მიმდინარეობს. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ფირმა Sky House ასრულებს, რისთვისაც 2.643.000 ლარი ხარჯება. მუნიციპალური ტრანსპორტის ავტოპარკი ავტობუსების პირველ ნაკადს თვის ბოლოს მიიღებს. მიუხედავად ქვეყანაში და ჩვენს ქალაქში არსებული ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე, ავტოპარკის მშენებლობა სულხან საბას დასახლებაში გრძელდება. დღეისათვის უკვე კეთდება ის სამუშაოები, რომლისგანაც უნდა მოხდეს ავტობუსების განთავსება. ჩვენ თვის ბოლოდან უკვე ველოდებით რამდენიმე ავტობუს, რომლის ადგომიც უკვე მზად იქნება. კონკურსი შენი იდეა შენი ქალაქისთვის გამარჯვებულებით ცნობილია. სივრცე სკეიტბორდებისთვის, თეთრი ღამეები, მწვანე კუნძულები. ეს სამი გამარჯვებული იდეა, რომელთა ავტორებიც 2020 წლის ქუთაისის მონაწილეობითი ბიუჯეტირების პროექტის ფარგლებში დაფინანსებიან. თითეული გამარჯვებული 17000 ლარს მიიღებს. პროექტი რამდენიმე წელია ხორციელდება და მომავალშიც გაგრძელდება. პროექტში გამარჯვებული იდეები მომავალი წლის ბიუჯეტში იქნება გათვალისწინებული. სამი გამარჯვებული, რომელიც აღსანიშნავია, რომ თავისუფლ ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მოსახლეობამ შეარჩია. პროცესი დასრულდა 10 ნოემბერს. ჩვენ მიღებული გვქონდა სულ 46 ავტორისაგან 53 საპროექტო იდეა.
საინტერესო არის შემოსული იდეები, თვალისწინებ და ინფრასტრუქტურულ ტურისტულ პროექტებს, იდეებს, ასევე საკმაოდ აქტიურად იყო წარმოდგენილი იდეები, რომლებიც შეეხება ქალაქში ახალგაზრდობის მიმართულების განვითარებას, რაც შეეხება პროექტების განხორციელების ხელშეწყობას. ჩვენ მომავალი წლის ბიუჯეტში სამი გამარჯვებული პროექტის დაფინანსების ვალდებულებას ვიღებთ, რომელიც აუცილებლად განხორციელდება შემდეგი წლის ბიუჯეტით. გთავაზობთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებულ მასალას. მაღალჩინოსნები ტრიბუნაზე და გულშემატკივარი დინამო არენას მიმდებარე ტერიტორიაზე, სურათი გუშინდელი მატჩის შემდეგ. შესაძლოა თუ არა სისტემური შეზღუდვები, ანუ ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი დაწესდეს. მთავრობის, ეპიდემიოლოგების და ოპოზიციის შეფასებები, მკურნალობის პროცესი და რობოტების ჩართულობა, რა შეუძლია ინდოეთში გამოგონებულ რობოტს. მოგესალმებით, გიერთებით თბილისის სტუდიით, მე გიგა აბულაძე ვარ. მაღალჩინოსნების სტადიონზე და გულშემატკივრები დინამო არენას მიმდებარე ტერიტორიაზე. ასეთი სურათი იყო გუშინ საქართველოს ჩრდილოეთ მაკედონიის მატჩის მიმდინარეობისას, რომლის დასრულების შემდეგაც ქუჩაში შეკრებილი გულშემატკივრების ნაწილი პოლიციამ გადაადგილების შეზღუდვის დარღვევის მოტივით 2000 ლარით დააჯარიმა. იყო თუ არა ეს ორმაგი სტანდარტი და როგორ განვითარდა გუშინ დაწყებული პროტესტი დღეს? თემის დეტალებს ნახოთ ნატალია ნემსაძის რეპორტაჟში. რატომ ეხება თქვალაქებს პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვები განსხვავებულად? ისტორიულ მატჩზე გულშემატკივარი არ შეუშვეს, თუმცა დინამო არენაზე თამაშს ესწრებოდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები. მატჩის პირდაპირი ეთერის კადრებში ჩანს, რომ თამაშს შვილთან ერთად ესწრებოდა თბილისის მერი. სტადიონიდან თამაშის ყურების შესაძლებლობა ჰქონდა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტ ლევან კობიაშვილსაც. ამ ფონზე გულშემატკივრები ქართველ ფეხბურთელებს სტადიონის მიღმა ქუჩიდან ამხნევებდნენ. 10 საათის შემდეგ ზოგიერთი მათგანი ამის გამო 2000 ლარით დაჯარიმდებიეთ. ანუ ამჟამად ნახეთ მაღალჩინოსნები, რომლებიც თავიანთი პრივილეგიებით საკუთრობენ, ეგრეთ წოდებული ღამის საშვებით, ისინი დაესწრნენ და უტივეს ფეხბურთის მატჩს, ნაკრებების თამაშს, რაზეც ბევრი გულშემატკივარი ოცნებობდა, რომ დასწრებოდა ამ თამაშს და ეს ოცნება დარჩა განუხორციელებელი სწორედ თავების შემოღებული რეგულაციებიდან გამომდინარე და ამ დროს დაჯარიმეს ისინი. მაღალჩინოსნების თამაშზე დასწრება გააპროტესტეს სამოქალაქო აქტივისტებმა. მოქალაქეებსა და ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლებს შორის აქციის მიმდინარეობისას ფიზიკური დაპირისპირებაც მოხდა. ადგილზე მობილიზებული იყვნენ სამართალდამცავები. რატომ და რა მოხდით დაჯარიმდნენ ფეხბურთის ქომაგები სტადიონის გარეთ და რის საფუძველზე იმყოფებოდნენ მაღალჩინოსნების სტადიონზე? კითხვები შინაგან საქმეთა სამინისტროს დაუსვით, თუმცა უწყებისგან კონკრეტული პასუხები ვერ მივიღეთ. ჩვენ სარებს არ პასუხობენ თავების ადმინისტრაციაში. უწყებისგან ცდილობდით გაგვეგო რის საფუძველზე და რამდენი ხნით გასცეს საშვები იმპირებისთვის, ვინც გამონაკლისის სახით მაყურებლისგან დაცლილ დინამო არენაზე ფეხბურთს გადაადგილებისთვის შეზღუდულ დროს უყურებდა. თუ როგორ მოხდნენ გუშინ გამართულ შეხვედრაზე ხელისუფლების წარმომადგენლები, რომელზეც მაყურებლის დაშვება აკრძალული იყო, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის გენერალური მდივანი განმარტებას აკეთებს. რატი მუჯირის თქმით, მატჩზე დამსწრეპირთა საშვების რაოდენობა უეფასთან იყო შეთანხმებული. მისივე განცხადებით, კახა კალაძეს, როგორც წარსულში ყველაზე ტიტულოვან ქართველ ფეხბურთელს, ჰქონდა სამადგილიანი კვოტა. მუჯირი თამაშზე ირაკლი გობახიძის დასწრებას მის კალაძის სიაში ყოფნას უკავშირებს. საქართველოსა და ჩრდილოეთ მაკედონიას შორის გამართულ მატჩზე, მიუხედავად უეფას რეკომენდაციისა, საქართველოს მთავრობამ გულშემატკივრები არ დაუშვა. მაყურებლის დასწრების მომხრე იყო ქართველი ვეტერანი ფეხბურთელი და ტაშკენტის ფახთაქორის ამჟამინდელი მწვრთნელი შოთა არველაძე. 9 ნოემბრის გადაწყვეტილებით დიდ ქალაქებში, მათ შორის თბილისში, 22 საათის შემდეგ ქუჩაში გადაადგილება იკრძალება. ამ რეგულაციით უკვე დაჯარიმდა არაერთი ადამიანი, მათ შორის მამუკა დიაკონიძეც, რომელიც 5 წელია რუსთაველის მეტროსთან მოწყალებას ითხოვს. სოციალურ ქსელში შექმნილი ჯგუფის დახმარებით მამაკაცმა ჯარიმა სასამართლოში უკვე გაასაჩივა. სასამართლოს მიმართეს სხვა დაჯარიმებულებმაც, მაგალითად ასეთია გოგი ხოჭოლავა და რუსუდან გოცირიძე. შესაძლოა თუ არა სისტემური შეზღუდვები, ანუ ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი დაწესდეს. მთავრობის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამის მოლოდინი უახლოეს მომავალში არ უნდა ქონდეს. ეპიდემიოლოგები კი ქართულებულ ვითარებას უსვამენ ხაზდა ყურადღებას წერტილოვანი შეზღუდვების აუცილებლობაზე ამახვილებენ. ოპოზიციისა და საზოგადოების ნაწილი ფიქრობს, რომ ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი ქვეყანაში არჩევნების მეორე ტურის ჩატარების შემდეგ ამოცხადდება. აქვე შეგახსენებთ, რომ საქართველოში საპარლამენტო არჩევნების მეორე ტური 21 ნოემბერს უნდა გაიმართოს.
Tavroba ასრულებს საზოგადოების დაკვეთას, რომელსაც ლოკდაუნი არ უნდა, განაცხადა გუშინ ინფექციური საავადმყოფოს ხელმძღვანელმა. Მართალია თენგის ცერცვაძემ კაცრი შეზღუდვების ეგრეთ წოდებული ლოკდაუნის საჭიროებაზე არაერთგზის საუბრობდა, თუმცა ამჯერად პოზიციის შერბილება მოუხდა. შეზღუდვები შეიძლება გაფართოვდეს, მაგრამ სრული ლოკდაუნი არ განიხილება, თქვა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმაც. ჯერჯერობით ჩვენი მთავრობა ასრულებს საზოგადოების დაკვეთას, რომელსაც ლოკდაუნი არ უნდა. არის წერტილოვანი შეზღუდვები, რომელიც გაიზრდება, მაგრამ ლოკდაუნამდე ჯერ ძალიან შორსა. ნაციონალური ლოკდაუნი და წერტილოვანი შეზღუდვები ქვეყანაში არის, რომელიც დიდი ალბათობით კიდევ შეიძლება გაფართოვდეს. მაგრამ ეპიდემიის სიტუაციიდან გამომდინარე, მაგრამ სრულ ლოკდაუნზე ამ ეტაპზე ეს არ განიხილება. გეგმავს თუ არა საქართველოს მთავრობა სისტემური მკაცრი შეზღუდვების შემოღებას? ამაზე პრემიერ-მინისტრმაც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ქვეყანაში საუბარი მხოლოდ წერტილოვან შეზღუდვებზეა, თუმცა განიხილა ევროპის მაგალითი და თქვა, რომ ევროპაში ლოკდაუნების რაოდენობა იზრდება. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ევროპაში ლოკდაუნების რაოდენობა იზრდება, სულ უფრო ისევე როგორც ინფიცირებულების რაოდენობაც იზრდება. გამართული ეკონომიკის და ძლიერი ჯანდაცვის სისტემის ქვეყნებს უჭირთ გამკლავება მსგავსი მასობრივი განვითარების ინფიცირების. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი სტრატეგია ადაპტაციის და წერტილოვანი შეზღუდვების ამ სტრატეგიას მიუყვებით და ვაგრძელებთ. სრული ლოკდაუნის გამოცხადება ყველა სახელმწიფო ინსტიტუციის ჩამოშლა იქნება, განაცხადა დღეს სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთმა ლიდერმა. სერგო ჩიხლაძე ამბობს, რომ სრული ლოკდაუნის გამოცხადება არაგონივრული და მავნე გადაწყვეტილებაა. ევროპული საქართველოს პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე ამბობს, რომ ლოკდაუნის დაწესებაში ხელისუფლების საზოგადოებრივმა პროტესტმა შეუშალა ხელი. პირველი მიზანი ეს არის საპროტესტო მუხტის ჩახშობა და პოლიტიკური მიზნებისთვის ამის გაკეთება და მეორე ეს არის COVID საფარველის ქვეშ კორუფციული გარიგებების გაგრძელება. ეს არის ორი მიზანი, რისთვისაც მათ სურთ ამ ლოკდაუნის გამოცხადება. ჩვენ ეს მონაცემებს ნიხილავდნენ არჩევნების მერე სრულ ჩაკეტვას, გამოკეტვას ჩვენს ეს სახლში ქონდა და ეხლაც მადარენ უბრალოდ საზოგადოებრივი პროტესტი ისეთი არის ჯერ ამ ეტაპზე როგორც იყო, რომ ვერ გაბედეს ამის გაკეთება და არ გამოიცხავ რომ მომავალში უფრო დრაკონული და გაუაზრებელი ნაბიჯების გაზრდა გადაწყვიტონ. საზოგადოების ნაწილი ფიქრობს, რომ მთავრობა სისტემურ ლოკდაუნს აქამდე შემოიღებდა, თუმცა ელოდება არჩევნების მეორე ტურის ჩატარებას. კომენდანტის საათი, რომელსაც მთავრობამ გადაადგილების შეზღუდვა უწოდა, ქვეყანაში 9 ნოემბრიდან ამოქმედდა. უცხო ციახლები მოკლეთ. ინდოეთში კორონავირუსის მკურნალობაში რობოტებიც მონაწილეობენ. მათ შეუძლიათ ჩაატარონ დეზინფექცია, უპასუხონ პაციენტების კითხვებს და ჩაერთონ ვიდეო კონსულტაციებში. ყველაზე პოპულარული მოდელი მიტრა, რომელიც დაახლოებით $10,000 იღებს. სახის ამომცნობი ტექნოლოგიის გამოყენებით რობოტს შეუძლია გაიხსენოს იმ პაციენტების სახეები და სახელები, რომელთანაც ურთიერთობდა. მიტრას შეუძლია დამოუკიდებლად მოიაროს საავადმყოფოში, დაეხმაროს პაციენტებს ოჯახთან და ექიმებთან დაკავშირებაში. მიტრა შეიძლება იყოს ექიმის ან ექიმის თანაშემწე, მიიღოს კითხვა და შეახსენოს პაციენტებს ვიტამინების და მედიკამენტების მიღება, ამბობს ინვენტო რობოტიქსის აღმასრულებელი დირექტორი. ევროპის რამდენიმე ქვეყანა მოსახლეობას აფრთხილებს, რომ საშობაო მოგზაურობების დაგეგმვა ჯერ კიდევ ნაადრევია, რადგან კონტინენტზე კორონავირუსის შემთხვევები კვლავ იზრდება. ამის შესახებ BBC წერს. შვედეთში ხალხს განუცხადეს, რომ შვებულების პერიოდში მოგზაურობის შესახებ შეზღუდვებისთვის უნდა მოემზადონ. ირლანდიასა და საფრანგეთის ხელისუფლებებმა კითხეს, რომ ჯერ ამის შესახებ საუბარი ნაადრევია. პანდემიამ საზოგადოებრივი გართობის უმეტესი ფორმები შეაჩერა, მათ შორის არის ცირკიც, წერს BBC. მაგრამ ინდოეთის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცირკი ჯერ კიდევ იბრძვის და ცდილობს წარმოდგენები ინტერნეტის ტრანსლირებით ასობით სახლში მოხდეს. ცირკის მეპატრონეები ამბობენ, რომ პანდემიამ მათ შესაძლებლობა მისცათ ახლებურად წარმოეჩინათ ასწლოვანი ტრადიცია. ორდომეტრის ინფორმაციით, ოფიციალური ინფორმაციით, ინდოეთში კორონავირუსის 8000, უფრო სწორად 8,700,000-ზე მეტი შემთხვევაა დადასტურებული. ამეთ ფელისი სტუდია დასრულდა. ნახვამდის. ეს გახლართ ამ დროისათვის შემსხალთარცებული ბოლო ინფორმაცია, რომელიც დღის ამბების შემოქმედებით თქვენთან ერთად მე ეკა შალამბერიძემ გაგაცანით, ასევე გეტყვით, რომ თქვენთვის საინტერესო ყველა სიახლე შეგიძლია გაეცნოთ ტელერადიო კომპანია რიონის ვებ და ფეისბუქ გვერდებზე. მშვიდობიან საღამოს გისურვებთ.